საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე შოთა მურღულიას ავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე ზაქარია უნძაყიშვილთან და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორთან არჩილ ცაბუტაშვილთან ერთად შვეიცარიაში დაგეგმილ კონფერენციაში მიიღებს მონაწილეობას. კონფერენცია სამ დღეს გაგრძელდება და 23 იანვარს დასრულდება. კონფერენცია მდგრადი ინფრასტრუქტურის დაფინანსების საკითხების შესახებ 22-23 იანვარს ბაზელში ფონდ Global Energy ბაზელის მიერ ორგანიზებით გაიმართება. კონფერენციაზე განხილული იქნება ინფრასტრუქტურული პროექტების დაგეგმვისა და განხორციელების მდგრადობის, ეკონომიკური და სოციალური ეფექტიანობის დადგენის, მდგრადი ინფრასტრუქტურის დაფინანსების ინოვაციური მეთოდოლოგიები და სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელთა შორის გამოცდილების ურთიერთგაზიარების საკითხები. კონფერენციაში მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების შესაბამისი უწყებების წარმომადგენლები, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე და საქართველოს დელეგაციის სხვა წარმომადგენლები კონფერენციის მონაწილეებს ინფორმაციას მიაწვდიან საქართველოში დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტებისა და მათი დაფინანსების წყაროების შესახებ. საბანკო გარანტიის გარეშე